დილა მშვიდობისა, კაი ხალხი. შეთ უნდა მიესალმე ჩემს გამომწერებს. ხმა შეღებილია! თან ისე რა ხო ხედავთ აი. რის ნუშკებით თუ რა ქვია, ჭორფლებით დახატულია. აი ხატე დღესაც? კი, აბა ყოველდილას ვიხატავ. არა, ხო არ დაგავ. ქეთუნამ ძალიან პროფესიონალურად შემღება თმა. აი ესენი ეხა სპეციალურად ესე გადმოვედით რა, რომ აი შუბლი დამიპატარავდეს, მაგრამ აზრი არ აქვს, მაინც დიდი შუბლია. ვისაც დიდი შუბლები გაქვთ, მომწერეთ. რომ მეც ვისაც არ მჯერა რაღაც ვკითხულ. ჭორფლებს რითი ვიხატავ და ჩემებური მეთოდი მაქვს და გაგიზიარებთ. ანუ ვიღებ ცოცხს. ვუსმევ შავ ტუშს და მერე ესე ვირტყავ სახეზე ცოცხს. სახეში ვირტყავ ცოცხს და ეს ნაწილაკები, ბოლოები, ცოცხის ბოლოები კარგად აჭდება ჩემ სახეს.